საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქომაგი ხელისუფლების მხრიდან დაშინების მცდელობაზე საუბრობს და მიმართვას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ 9 ივნისს ფონდთან დაკავშირებული მოქალაქეების მასიური დაბარება დაიწყო. მათი გადაყვანა მოდულის შენობაში უწყების, ჩაბარებისთანავე, მუქარით და იძულებით მოხდა. ამასთანავე უწყებაში არ ყოფილა მითითებული მოტივი, თუ რასთან დაკავშირებით უნდა მომხდარიყო მათი დაკითხვა. მოქალაქეებს არ მიეცათ ადვოკატის აყვანის შესაძლებლობა. ფონდი ქომაგი სახალხო დამცველის არასამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, საელჩოებსა და მედია საშუალებებს მიმართავს.